მე ვარ დავით შველიძე, სწავლობ ნომერ 1 საჯარო სკოლაში და ვარ 10 წლის. ჩემი საყვარელი საქმე არის ხაზვა და კომპიუტერული თამაშები. ხაზვა იმიტომ მიყვარს, რომ არქიტექტორი მინდა გამოვიდე და უფრო მეც სწავლობ და მიყვარს ანიმაციების ხატვა და ასე შემდეგ. ხაზვას მიყვარს ხატვას, მაგრამ უფრო ხაზვა. სახაზავს რომ ვიღებ ქმნის რაღაც სხვანაირ რაღაცებს. მაგალითად სახლებს აშენებ, ახლებს ხაზა უფრო სწორად, კიდევ რაღაც ფორმის იმას ვიღებ და ან უფრო ლამაზ რაღაცებს ვქნი. შენობებს ვა პროექტებს. ანუ გავიზდები, ჩემთვის მინდა ერთი პროექტი სახლი ავაშენო და სულ რაღაც 10-15 სართული ექნება, ლამაზი ფანჯრები თეთრი და შიგნით იქნება უფრო სწორად თეთრი და გარედან იქნება ისე იყოს ყვითელი რაღაც შავი. გარედან იქნება შავი ქვით და ლამაზი მოპირკეთებულით. ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებ, რომ ანუ ხალხმა იყიდოს ეს სახლი და შევიდნენ. პირადად ჩემთვის ორსართულიან სახლს ავაშენებთ. მე ხატვა ძალიან მიყვარს და ჩემთვის წავ. ფანქრითაც ხატავს, აღებავითაც და ფუნჯითაც. ხაზვას ვიყინებ, რომ უფრო მარტივი და ლამაზი გამოვიდეს. ჩემი საყვარელი ფერი არის შავი. ყველაზე მეტად ყვითელი ფერი არ მიყვარს. ბევრი ნახატი მაქვს, მაგრამ ნახატებს ავაგროვებ. არ მინდა რომ შევინახო უბრალოდ. ანუ ახალახლები მინდა დავხატო. მე ზოგადად სპორტსმენებთან გავიზარდე და მამაჩემი 9 წელი რაგბიში თამაშობდა ესპანეთის გუნდში და ჩემი ვიზია არის მოჭიდავე ხლა წუწნელი არის და სოფლიო ჩემპიონი არის ჭიდაობის, დედა ჩემი მოჭადრაკეა მირანდა მიქაძე და დედა ჩემი დიდხანს ცურვაზე დადიოდა. მამა ჩემმა გადაწყვიტა, რომ მე შევეყვანე თავიდან რაგბზე. და როდესაც შევედი გრაფიკების გამო გამოვედი, იმიტომ რომ არ ეწყობა და ანუ სკოლა მიშევიდა ხელს. შემდეგ გადაწყვიტე ფეხბურთზე შევსულიყავი და უფრო გამომეცა ჩემი თავი, მაგრამ ანუ არ გამომდიოდა რა კარგად ფეხბურთი და შემდეგ რომ წავედი თბილისში წავედით და ჩემო ვიზია მომირჩია ინდივიდუალური სპორტი და შევიყვან ჭიდაობაზე. იქ რომ შევედი დავინახე ოლიმპიური ჩემპიონი რეზი მინდორაშვილი და ბავშვები იყვნენ ძალიან ბევრი ბავშვები და ამუშავებდნენ კისრულებს და ესეთ რაღაცებს ფეხში შესვლებს და მეც დამაინტერესა და პირველი როდესაც ვიჭიდავე ერთ ბიჭსთან მოვიგე და ვამარცხე, არ მახსოვს რამდენი იყო და შემდეგ როდესაც ბათუმში ჩამოვედი ცოტა პანდემიის გამო დავანებე თავი ჭიდაობას და შემდეგ შევედი ბათუმის ჭიდაობაში და იქ ვაგრძელებდი და ჩემი წვრთნელი ახლა არის აკაკი კუნჭელია და მასწავლის ჭიდაობას. ჭიდაობაში იყო შეჯიბრება და მე გავედი მეორე ადგილაში და სასკოლო შეჯიბრება. ვარჯიშე რომ ვივიდიან, ვაკეთებინებენ ჯერ გახურებას, მაგალითად ხელებს გაგახურებინებ, ფეხებს, თავს, ცხვირს და ასე შემდეგ. ცხვირსაც ანუ ასე რომ არ მოგწყდეს. ანუ ეს შენი გამოგონებული. ანუ მეც ვეუბნები რომ მოგწყდებათ. ცხვირი ამომშალოთ მე. ჩემი მოგონებულია და აგიტო. და ზოგადად ოლიმპიური ჩემპიონი გავხდი. ზოგადად კი არა კონკრეტულად. მე დავდივარ თავისუფალ ჭიდაობაზე. მოწონს ჩემი სკოლა, რადგან ყავს უძლიერეს დირექტორი ნატალია მგელაძე და ძალიან კარგი დამირგებელი ციცო ახალაძე. მან არა მარტო მასწავლა ცოდნა, არამედ მასწავლა როგორ გამოვიყენო იგი და გამიშვა სწორ გზაზე და სკოლა ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ სრული დაცვითი დისტანციები არის და კარგად უფრთხილდებია, რადგან კორონა ანუ არ გავრცელებს. ჩემი საყვარელი საგნები არის სპორტი, მათემატიკა და ისტორია. ჩემი საყვარელი მასწავლებელი არის ისტორიის მასწავლებელი, ნუ ყველა მასწავლებელია რა თქმა უნდა. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე არქიტექტორი. მაგრამ სპორტს არ დავანებებ თავს. წიგნების მაგივრად უფრო ის სკოლის ის მასალები მიყვარს, მაგრამ წიგნებს სხვათა შორის, აი როგორ წიგნებს კითხულობ, ისიც
მის ანუ ისტორიული რომ არა ძველად ომების დროს რო იყო და ეგეთი მაინტერესებს მე. ჩემი საყვარელი ციკლი ქართლის ცხოვრება. ჩემი საყვარელი არის დავით მეოთხე აღმაშენებელი. ისიც მაქვს საკითხული 1121 წელს დიდგორის ომ. დროში რომ მოგზაურა უფრო უკან დაბრუნდებოდი, იმიტომ რომ მაინტერესებს როგორი პირობები იყო, როგორ ცხოვრობდნენ ხალხი და როგორ იჩერდნენ თავიანთ თავს. უფრო მეტად დაბრუნდებოდი მეოთხეში და საერთოდ ძალიან უკან დაბრუნდებოდი. ახლა მე სიამოვნებით წავიდოდი ესპანეთში, იმიტომ რომ განსაკუთრებით მოუწონს მადრიდი, ეს ბარსელონა, ლამაზი ქალაქები და ძალიან გემრიელი კერძებია. დედა ჩემი იყო მადრიდში წასული. თან მამაჩემი ესპანეთში თამაშობდა რაგბს და იქაურობა მინდა ნახო. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ძმა და დასულ ეხლა ვართ ორი ძმა და ერთი და დედიკო. და დანარჩენები ერთი არის ესპანეთში და მეორე არის თბილისში სწავლობს. ანუ სულ ვართ ხუთი დედმამიშვილი. დედა ჩემი არის ძალიან კეთილი ადამიანი, ძალიან ზრუნავს ჩვენზე, იქიდან გამომდინარე რომ мама ჩვენი გარდაიცვალა ორი წლის წინ და ძალიან კარგად ზრუნავს ჩვენზე, თავის ხელფასის ნახევარფულს ჩვენ განათლებაში ხარჯავს და ნახევარს პროდუქტებისთვის და საჭმელებისთვის და ძალიან კარგად გზდის და ჩვენი ემედება. დედა ჩემი არის ლამაზი, კეთილი და ზრუნველი. მე არ მყავს შეყვარებული. არ მყავთ. იმიტომ რომ არ მყავთ. ცოლს რომ მოვყვანო 29 წლის ვიქნები, მეყოლება სულ რაღაც 3 2 შვილი და დავარქმევდი. თუ გოგოები იქნებოდა, მაშინ დავარქმევდი ანას, შორენას და yes. და ჩემ ბიჭები რომ ყოფილიყო დავარქმევდი თემურის, გიორგის და ალექსის. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ვინც ჩემი ახლობლები ვინც გარდაცვლილი, ყველას გავასასხლებდი. ასევე კომპიუტერულ მაგიდას გავაჩერდი თავისი კარგი კომპიუტერით. მე მიყვარს კომპიუტერის თამაშები და ჩემი საყვარელი თამაშია პაბჯი. დრო არ მაქვს. იმიტომ რომ დილას ჭიდაობაზე მივდივარ, შემდეგ დრო არ მაქვს სკოლაში უნდა გავიქცე, მე ინგლისურზე დავდივარ და მე გაკვეთილები უნდა მომეცადინო და მოვა მაგ დროს ერთი პირველ საათი ხამის და ესე მიყვარს მე პირველი სკურება და ჩემი საყვარელი ფილმი არის უნივერსიტონი, სადაც ხალხი გაფრინდნენ კოსმოსში, დედამიწაზე მოსავალი ფუჭდებოდა და ახალი ქვეყანა უნდა მოეძებნათ და ერთ პლანეტაში გატარებული ერთი საათი დედამიწაზე 7 წელი იყო. ასევე ასტრონომიაც მაინტერესებს მე. მიყვარს ასტრონომია. მე ვიქნებოდი მეებები ელიკო და ელარიონის მთავარი პერსონაჟი გმირი და ცნემოვნებით მოუსმედი ბებიაჩემის წევრას. ისეთ დროს ვიღვიძებ, რომ უნდა ჩავიცვა ეგრევე, გავარდე და იმას ანუ გადავისხა წყალი უსებ გამოვიწმინდა ყურებით, მაგ გადავისწორო და გავარდე ჭიდაობაზე. საღამოს, აი პირველი საათი რომ მოვა, მაშინ შევდივარ ტელეფონში, იმიტომ რომ მეც ხომ მინდა ეხლა რაღაცა და ერთი პირველი ორის ნახევარზე ვწვევი მეც. ეს არის ჩემი პასუხი წინა მონაწილის შეკითხვაზე. როგორი წყო ჩემი დილა. ჩემ შემდეგ ვინც მონაწილე იქნება, შეეკითხეთ რამე კომპიუტერული თამაშების შესახებ. ჩემ თავს უსურვებდი, რომ გაიკეთონ პირბადე, დაიცვან დისტანცია და უფრო კარგი ჯანმრთელი ცხოვრებით იცხოვრონ. იყვნენ კეთილები და არ ჩაიდინონ ბოროტება. საქართველო ძალიან მიყვარს და იმიტომ მიყვარს, რომ მამაცობით გამოირჩევა, დიდი ისტორიით გამოირჩევა და ძალიან საინტერესო ამბები არის საქართველოში, ქართლში და იმერეთში განსაკუთრებით და იმიტომ მიყვარს კიდევ საქართველო, რომ ძალიან ბევრი მეფეები ყავდა და ყველა მამაც იყო და ერთი ადამიანი არ იყო საქართველოში, რომელიც შეშინებოდა და გაქცეულობდა ომის დროს. ნუ ზოგიერთები იყო, მაგრამ ძალიან იშვიათი. თუ მოგეწონა ჩემი ვიდეო, გამოიწერე რჩეული თაობის არხი. ჩემი საყვარელი საჭმელები არის შაურმა და ხინკალი. ჩეულები შეჭამ ორ ცალ შაურმას და ხუთ ცალ ხინკალს. ნიზლავზე რამდენიც გინდათ? აი, სინდა ამოვშავოთ ახლა. მორჩით?